Rayko Washington'ın mesajı mesajı Romelis Hillary Clinton საქართველოში ჩამოიტანა. Sahamcı დივნის ვიზიტის დასრულების შემდეგ მსოფლიოს დავლენიანი რამოცემები ავრასიაში წერძოთრის საქართველოში მისი ვიზიტის მნიშვნელობაზე, გაკეთებულ განცხადებებსა და მოვლენების შესაძლო განვითარებაზე ალაპარებდნენ. New York Times-ის, Washington Post-ისა და Reuters-ის ანალიტიკოსები თავიანთ სტატიებში ერთნაირად ამახვილებენ ყურადღებას კლინტონის განცხადებაზე. შეერთებული შტატები იმედოვნებს დემოკრატიის დამტკიცებას სააკაშვილის ორი საპრეზიდენტო ვადის დასრულის შემდეგ. Რომელიც სრულდება მომავალ წელს. Უცხოური მედიის ცნობით ვაშინგტონელ მაღალჩინოსნებს აშფოთებთ ის, რომ 84 წლის საარტაშულმა შეიძლება მიბაძოს პუტინს და ძალაუფლების შესანარჩუნებლად პრემიერ-მინისტრის პოსტი დაიკავოს, როდესაც მისი საპრეზიდენტო ვადა დასრულდება.